ნახოთ დიდი ხომში მოხდარი აფეთქების სისტემე პრობლემა შესწავლა. როგორია დასკვნა და გამოიყენა მოგესალმებით კიდევ ერთხელ მშვიდობიან კვირას გისურვებთ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ძალიან მინდა რომ გაზის აფეთქებასთან და გაჟონვასთან დაკავშირებული თემები აღარ გქონდეს. საერთოდ არ ვაკეთებთ აი ესეთი სახის პრესკონფერენციებზე, ინტერვიუებზე დიდი ხალისით ვერ ვთანხმდებით ხოლმე, იმიტომ რომ ეს წელი დავიწყეთ ამით და არ მინდა რომ გაგრძელდეს ესე დინამიკაში, მაგრამ სამწუხაროდ აგერ დაგვანახა გუშინდელმა შემთხვევამ, რომ ჩვენ რეალური საფრთხის წინაშე მაინც ვიმყოფებით. თან რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია არის დიდი დიღმის აფეთქებისგან და მე გეტყვით აი ამ პარალელებს და განსხვავებებს რაში ვხედავთ და პრობლემას რაში ვხედავთ ზოგადად ამ მიმართულებით. რაც შეეხება დიდი დიღმის აფეთქებას, თქვენ იცით ჩვენ დოკუმენტებს ველოდებოდით იმისათვის რომ გვეთქვა ჩვენი ასე ვთქვათ უკვე ესეთი პოზიცია, რაც დოკუმენტები გვიკარნახებდა და არა ზეპირი კომუნიკაცია. სამწუხაროდ დადასტურდა ის ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ თვითონ კომპანიის თანამშრომლებმა ამ ობიექტის შემოწმების დროს არაჯეროვნად შეასრულეს თავისი საქმე, ვინაიდან პირველი გამოძახების შემთხვევაში 20 წუთის განმავლობაში იმყოფებოდნენ ობიექტზე და იქ საფრთხის წყარო ვერ აღმოაჩინეს, ხოლო მეორე გამოძახების დროს სულ 59 წამი იმყოფებოდნენ ობიექტზე, რაც საერთოდ გამორიცხავს იქ რაიმე ტიპის მოკვლევის, შემოწმების ან გამოვლენის შესაძლებლობას. ასე რომ ამ კუთხით ეს ჩემთვის როგორც საზოგადოებრივი დამცველისთვის დადასტურებულია, რომ ყველა ღონე არ იხმარა კომპანიის ადგილზე მისულმა კომპანიის წარმომადგენელმა, რომ რაღაცნაირი პრევენცია განხორციელებულიყო. ასევე ვერ ვნახე შემოწმების აქტებში რა ტიპის შემოწმება განხორციელდა ეს ინფორმაცია, ვინაიდან ძალიან მწირი ინფორმაცია, რაც მითითებული არ მაძლევს ამის საშუალებას, რომ იქ ამოვიკითხო, მოხდა ეს ვიზუალურად მხოლოდ დანადგარებით თუ ასე შემდეგ. თვითონ აქტი, შემოწმების აქტი მოიცავს ძალიან მწირი ინფორმაციას. მე მესმის შეიძლება იქ ადგილზე ამის გაკეთება ძნელია და სწორედ ამიტომაც ეს აქტები ზოგადად ალბათ შეიცავს მწირი ინფორმაციას, მაგრამ მიმაჩნია, რომ ეს აუცილებლად იქნება ჩვენი მითითების საგანი. მომავალში ჩვენ კომპანიებს აუცილებლად მივუთითებთ და მოვთხოვთ, რომ იქ ჩაიწეროს ზუსტი ინფორმაცია და ამასთან დაკავშირებით არა მარტო ჩვენ მოვთხოვთ, არამედ რეგულაცია იქნება, სადაც აი ამ უბედური შემთხვევის, არა მხოლოდ უბედური შემთხვევის, არამედ შემოწმების აქტებშიც მითითებული უნდა იყოს მომავალში ის ინფორმაცია, რაც გამოდგება საერთო ჯამში რაღაცა პოზიციის ჩამოსაყალიბებლად და წარმოდგენის შესაქმნელად. მე რაც მქონდა პირველივე შეფასება, რასაც ვამბობდი კომპანიის თანამშრომლებთან მიმართებაში, რომ ეს იყო არაჯეროვანი საქმიანობა, ეს ეჭვი პირადად მე დამიდასტურდა. რაც შეეხება თვითონ მიზეზს, რასაც თქვი, მიზეზი კონკრეტულად რა იყო? აი ხო ყველას გვაინტერესებს, სად იყო ეს გაჟონვა, იმიტომ რომ მრიცხველები გახლავთ, ეს არის ახალი კორპუსი, მრიცხველები გახლავთ საცხოვრებელი ბინის გარეთ და სად მოხდა, რა მოხდა, რა რეალურად სად იყო ეს გაჟონვა, საიდანაც აი ამდენი კონცენტრაციის გაზი დაკრება. სამწუხაროდ ამაზე პასუხი არ გვაქვს. კომპანია თვითონ ახსნა-განმარტებას აღნიშნულთან დაკავშირებით არ იძლევა, იმიტომ რომ თვითონაც ერიდება ისეთი სახის ინფორმაციის გავრცელებას, რამაც შეიძლება რამე სახით ხელი შეუშალოს ან დააზარალოს გამოძიება და ობიექტურობის დადგენაში ხელი შეეშალოს სამართალდამცავ ორგანოებს. ასე რომ ჩვენ გამომწვევ მიზეზს თუ სად მოხდა კონკრეტულად ეს გაჟონვა, ისი ბრალი იყო, რა სახით მოხდა ეს ყველაფერი თვითონ ბინაში რა ხდებოდა, ამის რეალური ფაქტის აღწერა არ გვაქვს სამწუხაროდ და ეს ჩვენი ძალებითაც შეუძლებელია ამის დადგენა, ვინაიდან იქ საგამოძიებო ორგანოები მუშაობენ ობიექტზე, ყოველ შემთხვევაში ჯერ გამოძიება დასრულებული არ არის, საგამოძიებო მასალების გაცნობის შესაძლებლობაც ჩვენ არ გვაქვს კანონით, ასე რომ ამასთან დაკავშირებით ვერაფერს გეუბნებით. მე ყოველ ჯერზე მაინც მაინტერესებს კომპანიის ქმედებები, იმ ლიცენზიათი კომპანიის ქმედებები, რომლებიც გვაწვდიან მომსახურებას
მომხმარებას, რამდენად კარგად ემსახურებიან მომხმარებას, რამდენად აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ მოახდინონ პრევენცია და ასე შემდეგ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც გუშინ განხორციელდა დიღმის მასივში, ჩემი კვლევის საგანი პირველ რიგში იქნება ის, დროულად მოახდინა თუ არა რეაგირება კომპანიამ, რამდენად ჩაატარა იქ მისულმა თანამშრომლებმა შესაბამისი სამუშაოები, რომელიც უნდა ჩაეტარებინა, ან საერთოდ რატომ ვერ მოახერხა თავის დროზე მისვლა და ასე შემდეგ. მე მქონდა ზეპირი კომუნიკაცია, რასაკვირველია პირველივე წუთებიდან. ჩემი ინფორმაცია არის ისეთივე, რაც მე გავრცელდა ტელევიზიითაც და მეც ვიხილე უკვე ის ინფორმაცია, რაც ისედაც ვიცოდი. ქრონოლოგია ზარების ვნახეთ და ვხედავთ, რომ დაგვიანებას ფაქტობრივად არ ყოფილა და ამას დაგვიანებას ვერ დავარქმევთ, ვინაიდან 15 წუთამდე არც დასჭირდა დაახლოებით ალბათ 12-13 წუთია, როგორც მე მახსოვს ინტერვალი იმისა, რომ ადგილზე მისულიყვნენ, მაგრამ თვითონ გამოძახება იყო არადროული და იქ მისულმა კომპანიის თანამშრომლებს უკვე ფაქტი დახვდათ სახეზე, ასე რომ ეს არის ის პირველადი მოცემულობა, რაც დიღმის მასივთან დიღმის მასივის შემთხვევაში მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, დღეს უკვე შევადგინეთ ოფიციალური წერილი, რომელიც გაეგზავნება ყაზტრანსკას თბილისს და მოვითხოვთ შესაბამის ოფიციალურ ინფორმაციას და ახსნა განმარტებას, თუ რა სიტყვიან ისინი, რასთან ჰქონდა საქმე და მე უკვე ჩვენ როგორ შევაფასებთ ამ დოკუმენტაციას, მაგრამ განსხვავება არის აქ მთავარი იმ კორპუსსა და ამ კორპუსს შორის. თქვენ იცით, რომ დიდი დიღმის კორპუსი გახლდათ ახალი აშენებული, რომელიც იყო ახალი გაზიფიცირებული, შესაბამისად იქ პრობლემებს ყველაზე ნაკლებად მოველოდით და რეალურად ასეთი სახის პრობლემები არც უნდა ყოფილიყო, არც უნდა წარმოშობილიყო, რაც აბსოლუტურად განსხვავებული არის ძველ კორპუსებთან მიმართებაში და ყველაზე დიდი შიში მე მგონია, რომ გვაქვს სწორედ ძველ კორპუსებთან მიმართებაში. ეს არის ფაქტობრივად აქ გაზის სახით ჩართული არის ზეგუდილის მანქანა, რომელსაც ვერ ვაჩერებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეცდომები არის დაშვებული, როგორც დანადგარების მონტაჟის, ასევე ქსელის მოწყობის, თვითონ სამშენებლო ნორმების დარღვევებთან მიმართებაშიც, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ, რას გავდა ეს კორპუსი, ხომ? როდესაც ვიხილეთ იქ ის მიშენება ერთ შემთხვევაში იყო რაღაც გადმოვარდნილი ფასადი რო დავინახე, იყო რაღაც კარდონისებური. ანუ ყველაფერს აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა. გაზის მეურნეობა ეს არის იმდენად, ასე ვთქვათ, საშიში და იმდენად უნდა იყოს მოწესრიგებული, რომ აქ ყველაფერს აქვს თავისი მნიშვნელობა. შესაბამისად, ჩვენ არ ვიცით რა ვუყოთ აი ამ ძველ კორპუსებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ალბათ ყველამ, ვინც ენერგეტიკაში მუშაობთ, აი ამ კუთხით გვაქვს რაიმე შეხება, ალბათ ყველაფერს უნდა დავანებოთ თავი და პირველ რიგში ვიმუშაოთ ამაზე. უნდა ვიმუშაოთ მომხმარებლების ცნობიერების ამაღლებაზე. მე როგორც ვიცი, ადგილობრივ თვითმმართველობას აქვს ასეთი პოზიცია, რომ მომხმარებლების ცნობიერება რეალურად მართლაც ნაკლებია, სამომხმარებლო ცოდნის დონე რეალურად ძალიან ნაკლებია, როგორც ვხედავთ ჩვენ ვთანხმდებით. ამიტომ მე მექნება ინიციატივა, რომ ქალაქის მერიასთან ერთად უახლოესი თვეების განმავლობაში გაკეთდეს მასობრივი შეხვედრები კორპუსის თავმჯდომარეებთან, ყველა კორპუსის თავმჯდომარესთან, თუ მთლიანად კორპუსებთან ეს თავისთავად ვერ მოხერხდება და ამის დაორგანიზება იქნება ძნელი, რომ ყველა მოსახლეს შევხვდეთ და კორპუსის თავმჯდომარეებს მაინც და მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რასაც ის მერე თავის კორპუსში გაავრცელებს. ძირითადი, იმიტომ რომ ახალ კორპუსებთან მიმართებაში ფაქტობრივად ბოლო წლების განმავლობაში ის ნორმები, რომელიც უნდა დაცული ყოფილიყო, ასე თუ ისე დაცულია, აქ მთელი ამ წლების განმავლობაში ახალი კორპუსის გაზიფიცირებასთან დაკავშირებით კომპანია კორპუსის ჩაბარების დროს ითხოვდა იმ მინიმალურ სტანდარტების დაცვას, რასაც თუნდაც ეს სნიპები შეიცავს და ან საერთოდაც არ იყო სავალდებულო და რეგულაციით არ იყო მოწესრიგებული, მაგრამ კომპანია თვლიდა, რომ საშიშია ამის გარეშე კორპუსის ჩაბარება, ამიტომაც ახალ კორპუსებთან მიმართებაში ჩვენ ამდენი პრობლემა არ გვაქვს რეალურად, თუმცა თქვენ იცით ჩემი ის უარყოფითი დამოკიდებულება შიდა ქსელის მოწყობასთან მიმართებაში, როდესაც ჩვენ არ ვიცით შიდა ქსელზე ვინ მუშაობს და
რა ხალხი ყავს და ვისი აშენებული არის ეს ჩვენი შიდა ქსელები, მიუხედავად ამისა, აქ იმდენი საფრთხე არ გვაქვს, რამდენიც არის ძველ კორპუსებთან. ახლა ვეგეთქვით, მაგალითად, თვითნებური მონტაჟი დანადგარების აბსოლუტურად ყველგან გვხვდება ესეთი ტიპის პრობლემა. CO-ს გაშვება სავენტილაციო მილებში, რომელიც არის დაუშვებელი და პირდაპირ მომაკვდინებელია როგორც იმ ოჯახისთვის, სადაც ეს ხდება, ასევე მეზობლებისთვის. ისეთის ტიპის დანადგარების არსებობა სახლში, რომელიც არ არის შიდა მოხმარებისთვის განკუთვნილი, მაგალითად, ღია წვის გამაწყლის გამაცხელებლები, კუსტარულად აწყობილი გამათბობლები, რომლებიც არ არის დახურულ სივრცეში გამოყენებისთვის და ამას ზოგიერთ ინსტრუქციაში უწერია პირდაპირ, მაგრამ ამ ინსტრუქციას არავინ არ კითხულობს მონტაჟის დროს. ასევე მონტაჟის განხორციელება ისეთი პირების მიერ, ვისაც არც ამისი ცოდნა აქვს, არც გამოცდილება და წესით არც უნდა იყვნენ ისინი დაშვებულები აი ამ მონტაჟის დროს. და ასეთი გვაქვს ფაქტობრივად ალბათ 80%. როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა სავალალო მდგომარეობა იგივე რუსთავში, ქუთაისში, დიდ ქალაქებში, სადაც ასეთი ტიპის წყალგამაცხელებლები ან გამათბობლები არსებობს. ასე რომ ამ კუთხით ჩვენ გვექნება ყველაზე მეტი სამუშაო. ის პაკეტი, ცვლილებების პაკეტი, რომელზედაც მუშაობა ჯერ კიდევ დიდი ხნის აფეთქების შემდგომ დაიწყო, ფაქტობრივად მზად არის. ჩვენ არ ვიცი ახლა ეს ასე ვთქვათ, საერთოდაც არ ვიცოდით, რომ ასეთი ტიპის აფეთქება ხდებოდა დიღმის მასივში, მაგრამ რაღაცნაირად აი ამ პერიოდში სულ ვაჩქარებდით და ბოლო საუბარი ამასთან დაკავშირებით ჰქონდა პარასკევს მინისტრის მოადგილეს და რა დროსაც ერთხელ კიდე ჩავიარეთ აი ამ პაკეტების ცვლილებების პაკეტი და ყველა ის აუცილებლობა იმ პრობლემების ჩამონათვალი, რაც დღეს არსებობს, კიდევ ერთხელ გავიარეთ. მაგრამ ჩვენ ყველანი ვთანხმდებით, რომ ყველაზე დიდი პრობლემები იქნება იმ ქსელებზე, რომელიც უკვე არსებობს და არ ვიცით ამას რა ვიყოთ, იმიტომ რომ ალბათ აქ დაგჭირდება ძალიან ასე ვთქვათ, აქტიური შემოწმების მექანიზმი უნდა შემოვიდეს და ამ შემოწმების მექანიზმი უნდა მოიცავდეს თვითონ ამ ქსელის აღწერას, თითოეული ოჯახის ქსელის აღწერას და შესაბამისობის სერტიფიკატის გაცემას, რომ მომავალში შემოწმების განხორციელების დროს იმ ინსპექტორმა, რომელიც ამას განახორციელებს, არ გაუჭირდეს რა უნდა ნახოს, სად უნდა ნახოს და სადაც ქსელი როგორ არის მოწყობილი, იმიტომ რომ ძველ კორპუსებთან მიმართებაში იცით, რომ ქსელის პროექტები არ არსებობს და აი ესეთი ტიპის დანადგარებიც ხდება. ძალიან მაღალი არის, ძალიან მაღალი. ანგარიშში წერია, ჩვენი ანგარიში უკვე გამოქვეყნებული არის, წერია მაპატიებს თუ ახლა ზუსტი ციფრი არ მახსოვს, მაგრამ ძალიან მაღალი არის. როგორც აფეთქებების, გაჟონვების შედეგად გარდაცვალების რიცხვი არის ძალიან მაღალი. მარტო რუსთავში, შარშან, იანვარში პირდაპირ დაახლოებით 15 ადამიანი იყო უკვე გარდაცვლილი და საქართველოს მასშტაბით ეს რიცხვი არის ძალიან მაღალი. განსაკუთრებით მოდის ეს რიცხვი სტატისტიკა თბილისზე და დიდ ქალაქებზე. დიახ. დიახ. პაკეტი მოიცავს სხვადასხვა რეგულაციების შემოღებას, როგორც შიდა ქსელის მოწყობასთან დაკავშირებით, ასევე ქსელის მონიტორინგთან დაკავშირებით, რაც ყველაზე მთავარია, თვითონ მონიტორინგის ორგანო შემოდის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია კიდევ, იმიტომ რომ ლიცენზიატი კომპანიის მიერ გაკეთებული ქსელი დღეს იმგვარად არის კანონმდებლობა მოწყობილი, რომ ისევე მონიტორინგდება და კონტროლდება მხოლოდ ამავე ლიცენზიატი კომპანიის მხრიდან, ასე რომ ამ კუთხით გვეყოლება უკვე დამოუკიდებელი ინსპექტირების ორგანო, მე ვერ გეტყვით ეს რის ბაზაზე ჩამოყალიბდება, ეს იქნება საჯარო სამართლის იურიდიული პირის სახელმწიფო დაწესებულების ორგანოს დაქვემდებარებაში თუ არ ვიცი, კერძო პირი ეს კონკრეტულად ეს კონცეფცია ზუსტად როგორ ვერ გეტყვით, მაგრამ თვითონ პაკეტი უკვე მზად არის, ალბათ ჯერ მთავრობაში მოხდება ამის განხილვა და მე საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ მთლიანად პრობლემები არის სრულად იდენტიფიცირებული და ცვლილებების პაკეტიც არსებობს. რა თქმა უნდა, ამის პრეზენტაცია არის თვითონ ეკონომიკური განვითარების სამინისტროს პრეროგატივა, მე აქ დეტალებს ვერ ჩავუღრმავდები, მაგრამ ყველა ეს პრობლემა, რომელზედაც ვისაუბრეთ, იდენტიფიცირებულია და იმ ცვლილებათა პაკეტში შედის.
აუცილებლად პირველ რიგში საპრევენციო. მიმდინარე წელს მე ვფიქრობ, რომ არ დაგვიანდება, იმიტომ რომ პირიქით ეს ყველაფერი დაჩქარებულად მიდის, როგორც ხედავთ, აუცილებლობა ძალიან დიდია. თქვენ თქვით, რომ კომპანიები, უბრალოდ კორპუსების წარმომადგენლებთან համხდომარეობთან ეკეთებათ შეხვედრა, ვინ იგულისხმება ეს დიდების კორპუსები თუ ზოგადად მთელი თბილისის კორპუსები, ეს არის ჩემი იდეა, მე მაქვს ასეთი სურვილი, რომ თუ ამას მოვახერხებთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად დავაორგანიზებთ, იქნება უფრო ასე ვთქვათ შედეგიანი, უფრო მეტი დაესწრება, რადგანაც თვითონ კორპუსის თავმჯდომარეებთან თვითონ გამგეობას აქვს კონტაქტი და არ გაგვიჭირდება მაშინ ამ ხალხის მოძიება. უბრალოდ ძალიან კარგად უნდა ავუხსნათ თვითეულს, რასაც ქვია ალბათ თვითეულ ოჯახამდე უნდა მივიტანოთ, რომ ვიდრე აი ესეთი საფრთხის ქვეშ ვართ, ვიდრე არ არის ის ორგანო, რომელიც მოვა და ძალით შეგამოწმებს, თუ შენ არ ფიქრობ, რომ წელიწადში ერთხელ ვიღაც სპეციალისტი მაინც მოძებნო და ეს ყველაფერი შემოწმებინო, რამე ხომ არ ხდება შენ სახლში, ვიდრე ისეთ სახლში შევალთ, ვიქირავებთ და შევალთ ისეთ სახლში, სადაც არ უცხოვრია აქამდე არავის, ან იმ მესაკუთრეს არ აინტერესებს, რა სახის დანადგარები აქვს და ასე შემდეგ. ხედავთ, ძალიან დიდი პროცენტით ისეთ დინაში ხდება ეს ყველაფერი, რომელიც გაქირავებულია და რატომღაც უყურადღებოდ არის ეს მიტოვებული, თუმცა არც იქიდან არ ვართ შორს, რომ თვითონ ადამიანები ცხოვრობენ წლების განმავლობაში ისეთ სახლებში, სადაც ერთხელაც არ მოსდით ასრად, რომ ნახონ ის 20 წელი რო სავენტილაციო მილი მუშაობს და გადის წყალგამაცხელებელი, რა ხდება იმ სავენტილაციო მილში. ძალიან ბევრი ფოტო ვნახეთ ყაზტრანსგაზ თბილისის ბოლო პერიოდში შემოწმებული, სადაც ფაქტობრივად აღარ არსებობდა ადგილი ცელოს გასვლისთვის და იყო გამოტენილი 1000 ნაგვით და ჩიტის ბუდეებით და სხვადასხვა ისეთი ფაქტები იყო, რაც პირდაპირ მომაკვდინებელი შეიძლებოდა ყოფილიყო და ის ადამიანები გადარჩნენ რეალურად. ასე რომ სანამ ეს ორგანოები იარსებებს, სანამ კიდევ უფრო მეტი რეგულაცია და პრევენციის საშუალება გვექნება, თვითონ უნდა ვიყოთ ფრთხილად ძალიან და უნდა წელიწადში ერთხელ მაინც ვიფიქროთ, რომ გაზის ქსელი შევამოწმებინოთ ვინმეს, თუნდაც ყაზტრანსგაზი გვთავაზობს ხო თბილისის მასშტაბით ამ აქციას სრულიად უფასოს. კონკრეტულად რომ გამოვიძახოთ იმ ჩვენი სახლიდან და ვთქვათ, რომ იჭვი მაქვს, რომ ჩემს სახლში რაღაც ხდება. აი ამ დონემდე რომ მივიდეთ, ამ დონემდე რომ ავუხსნათ ადამიანებს, რომ ეს საშიში არის და მოდი წელიწადში ერთხელ ამას ყურადღება მივაქციოთ.